ეს ფონი დააყენეთ თუ რა არის ეს? არა, ფოტო უბრალოდ. ძალიან ცუდად ჩანს, ჩაუკეცა. აკეთე. ესე ჯობია. აა. ჩაიცო? კი. ჩავრთე? კი. კი, მოგესალმებით, მეგობრებო. თან იქეს ხაი მაგითი დავიწყოს, მე თია სუდა მავიწყდა. მოგესალმებით, მეგობრებო. აა მე ვარ ნინი. თოკოსი. ანუ დურუსი. და ჩვენ დღეს გვაქვს ყველაზე ცნობილი კბილეულის გასინჯვა. თვალახვეული ბოდიში სინჯავთ თვალახვეული. აი ამ. ხო, და და აა დაგვეხმარება დანა, ანუ მოვჭრით და ისე. ოღონდ კრისპი, სნიკერს კრისპი არ გაგვისინჯავს. ამიტომ ახლა გავსინჯავს. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს გავსინჯოთ თქვენთან ერთად. სამი ცალია, როგორც რეკლამაში. აა, რაკაი სუნი აქვს. მართლაც. მიეცება. გამარია. მოიცამე მოვჭრი, თორე თლიანი არ შეჭამო, თორე ამდენი კბილეული გვაქვს და ვერ შეჭამთ. უბრალო. ეს ამ უბრალო სნიკერსი ასეთი რომ იყოს. ძალიან მოყვარა ბოდა სნიკერსი. არ გიყვარს სნიკერსი? არც ისე. რანგო შეიძლება ამ სნიკერსი არ უყვარდეს. ჩემი ფავორიტია. მამუნია. მოგეწონა? კი. ფანტასტიკურია. უბრალო სმართლაჯობია. პირველი ვინი? ნუ პირველი რადგან წინაზე შენ იყავი, ახლა იყოს ანდრია. აბა. ფალები გაუსწოროთ. მოიცა. ახლა გავასინჯოთ. ხომერაფერს ხედა? ფერა. ოღონდ და ასეთი მიაღწია ცოტა. ხო არ მოგიჭირო უფრო? კარგად არის? არა, კარგად არის. პირდაპირ არ კბეჩავთ, იმიტომ რომ რომელი როგორია გემოზე, აი პირითაც ხვდება ადამიანი, ამიტომ იმას ვიზავთ, რა ქვია, მოვჭრით. მე არ მაქვს გასინჯული რომელიღაცეები, არ ვიტყვი რომელი. და ფეფში აი იქნებოდა რომ მომეტანა, მაგრამ ვის გაახსენდა? არა უშავს. არა უშავს. აბა ანდრია, ეს არჩის ხემი. მოვიდა. მირთვი. დავიმახსოვროთ რამდენს გამ. ბაუნცი. კბილი. კბილი რიანის. მანგოთი. ყოჩა. ყოჩა პირველი არის. ანდრეს აი გავასინჯეთ ბაუნცი, ნახე. ესე იგი, რასაც გავსინჯოთ, აქეთ თქვენც მე რასაც გამასინჯოთ, ცალკე დადეთ. თორე მე ამას გავხსნი. მე, აჰა. ძალიან მიყვარს ამის ინგახსნი. ესა უცილებელი. მაგასაც ვერ მიხვდება ჩემი აზრით. ეს როგორ ვერ უნდა მიხვდე? მე მგონი ვეცი რა იქნება. შენ მე მიცე? ხო. კარპირი? ეს არის რაშანის რა არის? რომელი ფერის? შოკოლადი ლურჯი. არა. შავი იყო. წითელი. ხო, წითელი, წითელი არის შავი შოკოლადი. ოკეი. ანუ ეს არის. ერთი გამოიცნა, ერთი შეეშალა. ერთი შეეშალა, ხო. ეხლა, ნუ ამას ამის გასინჯვას აზრი აღარა აქვს, მე მგონი, ხო თუ აქვს? ნუ მე გავასინჯო. კაი. ეხლა ეს იყოს. ხაიმ პერაცო რა არის? ო. ძალიან გემრიელი რაღაცა. ყველა ძალიან გემრიელია. აბა დიდი პირი, დიდი ამ პიკნიკი. აბა ვარ. დავაიეს. მინდა. აუ, ჩემი ჯერი, როდის მო?
მინდა. ჯერ ისა შეჩაუყლაპია. მიდი აი ეს მიაყოლე იმბირივით. ჯო, გეყოფა. ამა პირი გავხსნათ. მოვიდა თვითფრინავი. ეს მე. ნას კვიკეს. ოჩო? დააკ. ორი გამოიცნა ერთი ვერა. მარტო ერთი ვერ გამოიცნა ჯერ. რამდენი გასინჯა? აი ესე. ეხლა. Та-та-та-там. Е. როგორ მინდა? მე. საინო ტერეს ვარა. ა, ტვიქსი. მე 4-ს გამოიცნო. არა, მე 5-ე დავა. აა, მე 5-ი. მე მათემატიკნი ვარ მე. ახა რომელი? როგორ დამწვრულა? მიერ თვითკენა ცვალე. ის მა მილკეს თუ რა ხდება? მილკი ვეი. ოჩა. ეს წვანებული ვიკავე რა მამას ვერ გამოიცნობს. ისე მე არ წავაკო ხალხო? უკვე შიში მიყავს. მე მოვიგებ. ყველას გამოიცნაო? და წვანებული ვარ. აჰ. აი ესენი როგორ ვარ უნდა გამოიცნა? სპეციალურად ავარჩიეთ ყველაზე საყვარელი, ყველაზე მაგარი. დიახ, ყველაზე ლეგენდარული სპეციალური. ლეგენდა. ეხა რომელი? ლეგენდა. ამას გამოიცნოს. 100 მილიარდი 500%-ით. რომელი გამოიცნოს ახლა? არა, ეს როგორ უნდა გამოიცნო? რაღაც დიდი ხანი. მაინც ხერა. სახელი არ მახსოვს. მაინც რას გავს? ნიკაცი. დია, ხოჭა ანდრია. ეხლა აბა მას გამოიცნობს. დიდი. ეს ის არის რაშანის შოკოლადი. ყოჩა ღანდრია იმენა. იმენიო, იმენიო. სუპერი ხო ღანდა. ყალია ოთხა. ვიდეოზე. კაი, მიდი. ბავმოჭი. მარტო ერთი ვერ გამოიცნო. მოჩა. შეგიძლია მოიხსნა. დია. ახლა მე. ახლა ვაჟ ბატონი თორნიკე. ვაჟ ბატონი ლეგენდა. ნახე. როგორ გავაკეთოთ? ყველა ესე. აი, აქ ხო არის შუაში ეს? კონცერტები გააკეთეთ, მე რომ გამასინჯებ. აი, ყველა აკეთეთ. ხო, ხო. რომელსაც გამასინჯებ, ის დადეთ მაგეთ, თორე მე აგერევა. აბა ვიკეთებ. მაიკეთე. ხო ვერ ხედავ? ვერა. აი. მე აგერე ჩავაკეი. გამოიცნა. გამოიწრო. დააგპირი. მჯერაშანი გამოიცნა. ლაშანი. რომელი? ლორჯი. რა? შეიძლება იყო? რა რა რა?
Та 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 Аба, здравствуйте. Эх, лаве. Мильки дай, сари. Бей, сара, бей. Аура, такой як, короче, рауге мориак. Эх, аме вирче, уге мориак. Рауге мориак, рауге мориак, ацом. Ари, ши, ари, пейгар, бак. Так, ишка. Джан, даба. Михо, джан, саши, не леба. Миди, так, ишки. Мады, баба. Okay. Aba. Ajo, da nahe. Ah, Nesquake. Andrea, ekhla. Mets magas pikhrobdi. Da emtkhva chveni. Chokoladabi chami arit upro adviladia. Vidres asmelebi ki. Եմ նախո մեկ իսրով մեզ ասմեր եմ սատվիլի մեկոնա Хоба му бабка. Вахли да ясати шоколади мартаки. Да сад. Баунди. Майнц вер моите. Ме мак шанси. Пери диди? Ра. Да. Ан шанси гак. Ан ме баба куси. Сини каси. Ан киде ме заваке. Ха ха. Ан киде ничья ик неба. Yes, sir. Аге барше ми цулья. Movida. Martin. Mhm. Ui, там вот так вот деба. Деба. Куда ро чандес? А. Вот кварам да не дарча. Ромели. Ромели там саши нали. А раджан кай. Нямдела саши нали. Обрала баунти кайка. Саши нали. Рошелі. Ромелі. Ромелі да лорді. Чіта ліхові пейко. Добік мен. Бо відес? Поло. Навіца. Саші не леба, ахо, коло за кайтку біля уліцькі беврі. Мок лек. Опа. Мой сам. Мертко. Твикси. Так уси мац ერთი ვერგამ. Эсе якет алагия, дачрит, мачмерт. Да, რომელსაც мачмерт, акет гадмоалагებ. Зе дар гадамасхат. Чай. Окей. Ан мер гадависха. Мара ек тквераშვე. Это сейчас микетия, а ты надо мушно до мекета. А я шагак тхвири? Гвердула тхвари, ма. Аба? Нормалу. Давай, миди. Миру, али вин мачме. Андрия. Миди, Андрия, гемри, али мачаме. Эхла, унта моус мино чем с рецепторет, мови да? Хамовита.
ახლა რარი როშენია წითელი არა ლურჯია მაგა მოი დაიწყო ჩაღვა პოპა ჩაკა დაჟინ მე შევჭამ არა შევჭამ ერთი შენ გადადეთ იქით ისაც გამასინჯეთ ხა კაი მე ერთი კი მე ო გამხედა რაც გასინჯა აქ დადა აგო ეს არის არ თქვა ორი ვარი ან ეს ყველა მილკი ვეი მოიცა არ თქვა Milky Way, ja. Ha, ha, ha. Echlandus. Čia jis sako, ale pha. Ja, gemo e biro vyksnom. Ne patarai, ko? Kida, kida, kama sinja verga vykemo. That's mean diagram. Kudis natsili iqo, amito ver gavigemo. Ekhla amas tu ver gamoiqo. Gachumdi. Aba სნიკერსი არა. სნიკერსი არა. მართლა, სნიკერსი არა. არა, არა. მაგრამ ის მოიცა. ესა გამბაცა დაგეგონება. რომელია? მოი, წარვიცი, არ წარმოგგენა რა. ყველაზე ადვილი. დიდი ბაჭამე. ყველაზე ადვილია. აა ეს ნესკვილი იქნება. ძლი. იმიტომ რომ ამას ჭამხობე წელიწადში ერთხელ. მეორე წელიწადში ერთხელ. აა იმიტომ არ გამოვიცანე. მე იმიტომ გამოვიცანე რომ მარტო ესა და ეს ესეთები. ახლა ესა და ეს დავინა. ესა და ეს. ნამდვილ ლათინი. გადადე ტიკით გადადე ბაზარზე ორჯერ არ მოჭამოთ ნესკვილი. გადავდა. აი. მე რამდე ერთი ვერ გამოვიცანი ხო? აა კურჟინო მიყვირი. მოდი შევერკედა. პირველი ვერ გამოიცანი. მე ერთი ვერ გამოვიცანი ხო? ხო, ხო, ხო. მამა დაუმშვიდდი. ოო. მანგო. ხა. ეს ანტიზაჟინი ლაბარომ პირდა პირდი. ეს არ გამისინდია, მე დავტკბა. აბა. ძალიან ძლიერი არომატიზატორია. აბა. ბავშვი აიყვანე. აბა. გამოიცნობ თუ არა. ყველაზე ადვილია. კიდე მინდა. კიდე უნდა. ვერ ხსნები. მე მოვუჭრი. მოიცა. ჩემთვის მოვიჭერი. აქ თიმეთ შევიჭა. ამას ვაჟი საყრიდან წერა. ციტელი რა გძელი კიდკედი. გემო კი ვერ გაინგა მე მგონი წკობებოდი უბრალოდ ხო? დონე გემო ხედა და თვალი არ მოხდხარო თქვენი ღავი. ოო! ვარგი! აი, ფაკუს, მიდი. გადაალაგე ტიკტოკზე. ეს ისა უნდა ვქნა, რომ შეეჭა. მოი, ეს ღარი ხარ. მე რაც უნდა მოვუჭრო? რაც ის წითელი როშენია. ხო.
დადას მო ანდროს დალაი დადადერა ავაკაია შენ მოგეწონება ის რასაც მომიჭირა ამის ახალი თავნა მეთქვა უცებ ანტიაგარ დაგიმა არა ნესკვიზე მართლა ვერ ხვდებოდი მიდი და შეძლებ ნოი და ჩამოყალიბე ისა ერთი შოკოლადი ჩაკლაპული არ მგონდა და მეორე გავსი ნიჭე აბა არა შეიძლება პიკნიკი დაგეს მე მიყვა შენ არ გიყვა ხო ანტია ხა ну არ ზგიშდები ლიკი ვარენიკე და ბუძეშტი რა გეგონა გეგონა რამეს გეუბნები მე მოგა ანდია შევნებოდი ორი მამწა უკვე აღარ შემიძლია ტკბილის ჭამა აბა ნამდვილად წაგებ მაშინ აბა რამდენი დარჩა ორი ну сами амас თუ ჩათ კაი მიდი ინასტა მოვიწერე. მოსარე. მიკაცი. ჯანდა ბამიხტი. გაგმიალია. და ენდრუს დავი დავი დავი. მოიცო. აი დავტყვე. დიდი ნაჭერი მოვუჭერი. რა ვერ მომხდარიყავ ხო? აბა შემდეგ წინ მაჭმელს ვინ იცის? აა ეს ისა ხო ფაშუნა ორი როდეს ფაშუნა ორი როდეს ხო აიყვანა ხელში ბავშვი ბოლო დარჩა პირდაპირ მიხვდები მე ბავშვიენკავს მოიზა გამიხედვები იტყუება აი ვინ მომატყუებ თუ დავბმავდი აი დავაი შანცლა ფოსა აა განდაბა ფოსა ესე გინიჩა გვაკ არ მეკუა ძე სახელი კამ ვეცით რა მომეხდი? ეს ის არის. ჩემს ბავშვობაში როგორი რეკლამა ქონდა, იცით? მოჩა? თქვირა არის. პალმაზე იყო ჩამოკიდებული საქანელა. ოკეანეში. და გოგო იგზეთ ქანაობდა და ამას ჭამდა. ბაუნცი. დედა! ნიჩა. ხო, ნიჩი. ხარი მოვიგე. კრისპი. ხარ დამავიგა. ხარ შეიძლება რა. ხარ შეიძლება რა. დედა, აკაია გამოხედო. თუ სიმართლე მდგას გადავდი. მე კიდევ თავი მდგება. მადი თეკლა გადავიღოთ. პარემ. დავაი. ყველა სიტყვით. ნინი ტყვიან კიო. რა? ხა. მაშინ მოდი. ამეთან დავაი ახლა მავიტან. და ამოგაია ქრისპი. შემე საყვარელი ეს გახდა. საყვარელი თქვი. და რამე უთხარი შენ თავს? და რამე. და შენ თავს უთხარი რამე ხრა გადა. ჩემო თავო რამე. ეხლა უთხარი რომ ეხლა გადავიღოთ იმების დაგემოვნებლა. დაგემოვნებაჩი. თმაო გაიშორო. ჯობია შენ დავსუთქარი რომ ეხლა გადავიღოთ იმით რომ ხვალამდე. ამაზე დამიწერეს ბუარიო. კატა. მე მოდი მასა ბუა. კატა. ნახეთ ასეთი ბუა ბუ ნახე როგორი თვალებია ხატას ეგეთი ამოწეული თვალები არა ასეთი დრონი კი არა და ეს ნისკარტია დრუჩიკია ვარდეს პერი ამიტომ დრუნჩია ეს ბუა არა ხატა და ერთი კვირა მეტკბილს აღარ შევჭამ ჰა და ეხლა 1 ლიტრ წყალს დავლევ
არა, ეს დიდი მჭირდება. აი კლარტი რეცეპტების და არა, დამშვიდი და წნარი ჩაიზუმქე, მოვიდა. ბაბუაჩიდან მოვიდა ერთხელ. გაიჭედი კაცო. ბაბუაჩიდან მოვიდა ერთხელ ექიმი. წესიად მოიჩენდი დორნიკე. ბაბუაჩიდან მოვიდა ექიმი, კარდიო გამოიკეთა ეგო და ემრება. ტიშუკე, აბუშუკე, აიშუკე. ბაბუაჩი ხოლე. ვერც ჩასუნკა მოასწრო. ვერც ამოსუნკა, ვერც არსუნკა. მაგას кайფობდა მე. ჩაისუნკე არ ჩაისუნკე ამოისუნკე არისუნკე და მოვიდეს ჩემთან ვამ. რა? უკვე მიჩუბებთ და ძულა დამთავრდება ეს აფავი. მოკლედ მეგობრებო. ნიჩია. იყო ვე თავიდან გულმა კი მითხრა ესო ლურჯი არიო და მე მოვიგებდი მაგრამ იცით რატო შევწდი ალკოჰოლის გემო ქონდა და მახსოვდა ალკოჰოლის გემო აქვს წითელს მაგრამ ლურჯსაც ქონია და ლურჯი არ მიჭამია რა ვიცი რამდენი წელია თავის მართებას ავიდი გამოდის არ მიყვარს თავის მართებას საერთოდ მაგრამ ჩემი გულისთვის რომ მომესმინა ამის თქმა მინდა მე მოვიგებდი და ამიტომ მოვსმინეთ თქვენ გულს მეგობრებო და თუ გეუბნებათ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო დალაიქეთ გამოიწერეთ არქით აქამდე არ გამოიწერიათ მე კიდე აკოცნით და მიურბა წყლის დასალევად პაკა პაკა.